ანასტასია ბოლქვაძე, 6 წლის. ვსწავლობ 26 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ხატვა, გაფერადება და სიმღერა. ყველაზე უფრო მიყვარს ხატვა. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა 4 წლის ვიყავი. მე ვიცი გოგონას ხატვა, ვიცი კიდევ სახლის ხატვა, კიდევ ყვავილების, კიდევ ბუჩქების. ყველაზე კარგად ვხატავ პეპელას. ყველაზე ძნელია სახლის დახატვა. მე ახლა გასწავლი პეპლის დახატვას. ესე ჩამოусმევ ცოტა პატარა ხაზს, მერე პატარა საუსმევ, მერე შევაერთებ, შედ გავაფერადებ, მერე პირველს ძირს ვაკეთებ, მეორეს ცოტა საშუალოს, მეორეზეც იგივედ, მერე ესე ავხაზავ და მოვამრგვალებ და გავაფერადებ შედ. მეორეზეც ეგრე. ჩემი საყვარელი ფერია იასამნისფერი და არ მიყვარს შავი. და რაღაცაში ვიყენებ, სახლს ხო ხატავ ან ფლომასტერით ან რამით. აი მაგალითად ხო შედ მჭირდება ყვითელი რო გავაფერადო. მერე გადადის შავ ფერში და მწვანე ფერი ხდება. ლამაზი ფერი აღარ გამოდის. ყველაზე ხშირად ნახატებს ვჩუქნი დედიკოს. საჩუქრები მეც ძალიან მიყვარს. თოვლის ბაბუას სულ მაქვს საჩუქრები. როცა ახალი წელი იყო, მაშინ მაჩუქა ველოსიპედი. წელს მინდა მაჩუქას პლანშეტი. პლანშეტით როგორც კომპიუტერს რაღაცები ვაკეთებ ისე. როგორც ვთამაშობ, როგორც ვუყურებ, ისე ვიქნებ პლანშეტში. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 80 წლის. მისი ნამდვილი სახელი არის გიგი. დახატვა კი მიყვარს, მაგრამ უფრო მომწონს გაფერადება. ადამიანები რომ იყვნენ ფერადები, ჩემი ოჯახი იქნება ყველაზე ლამაზი. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი დედიკო, ჩემი მამიკო, ჩემი დაიკო, ჩემი ბებია, ჩემი ბაბუა, ჩემი მამიდა და ჩემი ძაღლი. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი დაიკო არის 3 წლის და ჰქვია ვივიენი. ვივი არის ნერვების მომშლელი. კიდევ ცელქი და კიდევ გაპრანჭვა უყვარს. ნერვებს მიშლის, როცა უნდა თამაში და ვეთამაშები. მერე მკბენს ამდგენს. ვივიენი რო გაიზრდება, ალბათ გამოვა თოვლის ბაბუა. ახლა აქ მელოდება და თუ გინდა გაგაცნო. აი ესაა ჩემი ლამაზი დაიკო. მამიკო არის სიმპათიური ვაჟკაცი, კიდევ მუშაობს, გვართობს და ვყავართ გასართობ ცენტრში. დედიკო არის ლამაზი, თბილი, ბევრი მაკიაჟი არ უყვარს. კიდევ არის კარგი დიასახლის. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული შავი ლობიო. ისე ჩემი საყვარელი საჭმელი კიდევ არის მოხერჩული კარტოფილი. ზოგჯერ დედიკოს ვეხმარები ნამცხვრების, ბლინების და პიცის გაკეთებაში. ახლა მინდა რომ ვიყო 19 წლის, იმიტომ რომ დიდი ვიყო. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. კარგი კლასი არის და ბევრი მეგობარი მყავს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია რუსიკო ციმნარიძე. იმიტომ მიყვარს, რომ მეხუთება. კიდევ ლამაზია. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ჯაძოს მოჯოხი რომ მქონდეს დედიკო და მამიკო სულ იქნებოდნენ კარგად. სამოგზაურო რო წავიდოდი იტალიაში და ბაკურიანში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელიც სუპერძალა უნდა რომ მქონდეს. მე მაგალითად მინდა მქონდეს ფრენის სუპერძალა. ფრენა რომ შემეძლოს ახლა პირდაპირ გავფრინდებოდი მერე მამიდასთან. ყვავილებიდან მე ვგავარ გვირილას. მე ასევე მიყვარს სიმღერა. არა რომ მამიდამ მასწავლა და ძალიან კარგად გამომდის. ჩემი საყვარელი სიმღერაა სომხური შალახო. სოლოლა კი და აბანოთუბანი ვერცხლის აქ არ ვის ქუჩები სადაც კი შერეზა ცაფირონის მზე. შუშაბადები ეზო დუქანი ზურნა დუდუკი ქეიფობს უბანი მამა დავისებს მყინავს ზურმუხტის მზე. ბაღჩა და ბაღი და ლაბარი ეს ურუმსაღი უბერებელი უზომოდ ლაღი სულს დაგიამებ სულს. ზაგფიროსმანი შენით ფერობდა აქ საედნობა შენ ალაგურს გეტყოდა და ერთი მგურჯს ხომ სულ შენ კი მღეროდა შენ. ბედნიერება არის კარგი გოგო რო ვარ და დედიკოს და მამიკოზე შეხუტებ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..